მახსოვს. ვინა ვარ? ჰა? ვინა ვარ, ვინ? ხო, სახელი ვეღარ გავიხსენე. ვინა ვარ მერე? ჩამოჯექი. ვინა ხარ? ხო. ჩემი შვილთაშვილი. შვილთაშვილი ვარ. 40-ზე რომ მოვასწრო დიდ ეხლა ჭაჭზე. ეხა ჩვენ უნდა წავიდეთ სად წავიდეთ? სათაფლიაზე გამოქვაბულში. ხო და პირველად მიდივართ, ახლა გვაინტერესებს იქ რა მოხდება. ხო. და უნდა დავათვალიეროთ ისა, დინოზავრები. გამოქვაბული და დინოზავრები. იცი ასე რანაირად დადის? წავედით! წავედით. გამარჯობა. გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. მივდივართ ეხა ზოოპარკში. გამოქვაბულში მივდივართ რა ზოოპარკში? გამოქვაბულში მივდივართ. ზემე. ხო. დარჩები გამოქვაბულში, იცი რა სიგრილია? ხო, იცი რა კაი სიგრილეა? მოწმობის გარეშე დაჯდება მანქანაზე 500 ლარი არის ჯარიმა. გადახვიდე მეტი. გამარჯობა მეგობრებო. არ შეგვიძლია შევედით ბერლინში, მე ვარ შეთიკო, თქვენი გიდი ვიქნები საბჭოთა სახელმწიფო ნაწილში. პირველ რიგში სანამ დავიწყებ ვიდეოები შეინახეთ, იმიტომ რომ გადასახადზე კიდევ ისევ თურქის პანორამაზე რომ შევბრძანდეთ. ამიტომ ტურის ბოლომდე იქონდეთ. სათაფლიას სახელმწიფო ნაკრძალი 1935 წელს შეიქმნა პეტრე ჭაბუკიანის მიერ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი დაცული ტერიტორია, რომელიც ვიზიტორებს ემსახურება 1935 წლიდან, მაგრამ ყველა ლოკაციის აღმოჩენა თუ შექმნა ეგ სხვადასხვა წლებში მოხდა. პირველად ტერიტორიაზე არის აღმოჩენილი სათაფლიას მღვიმე 1925 წელს და 1935 წელს, როდესაც მუშები გზის მიმართულებას აპროექტებდნენ. პირველი ქვედა შრეზე აი აქ ეს პატარა თათები აქ რასაც ხედავთ და რამოდენიმე მარცხენა მხარესაც არის, ეს არის ბალახის ჭამელი სახეობის ნაფეხურები და სულ ზემოთ მსგავსი ნაკველი, შესაბამისად ქართული სახელწოდება უწოდეს აი ამ დინოზავრებს და ესე არის პალეონტოლოგიური. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება. ხო, და ძალიან. უკვე შევედით და აი ამას უყურეთ. Oh my gosh! აი იცით რა მაგარი არის? და აი ძალიან ძალიან საინტერესოდ გამოიყურება და აქ არის ფოტოები დინოზავრების კიდე. ხო. ან ვინც დაეცემ, ხშირად დაეცემ. შენი ჟურნალისტი. მერე პრეზენტაციას გააკეთებ სკოლაში. ვაუ. მასწავლებელს მიუტანს იმ ჟურნალს და მასწავლებელი წაიკითხავს და კითხვები თუ ექნება, მერე პრეზენტაციას გააკეთებ და სწავლა დაიწყება მაშინ. მაგარია. შარშანტი ვიყავით ერთი კვირა საქართველოში, ყოველ დღე წვიმდა, არსად არ ყოფილა წასული. ყოველ თვე იყო თავთქმა წვიმა. ეხლა ჩვენთან სამი თვეა წვიმს ყოველ დღე, ამიტომ ბოლო სამი თვეა წვიმა და იყო. მოგწონს? მამიტა მოგწონს? Oh my god. ხვალე მოვკიდე. მე და თეკლეს მოწონს. ხო თეკლე? და ცოტა ცხელა. კიდე კაი კიდე. მოვედი. მე სამოთხეში ვართ. აი ეს არის სათაფლიას კარსტული მღვიმე მეგობრებო. კი, გამურა. ძალიან მეგობრულები. ეგ არის. მოგწონს? რა? ყველაფერი. ხო. დაიღალე? ხო. ცხელა? ხო. აა.